კი ბატონო. კან ვაკეთოთ მაშინ გადაცემას, ურაშენ როგორც უკვე აღნიშნა, დღევანდელ გადაცემაში მუსიკა ნამდვილად არ მოაკლდება ჩვენს მაყურებელს და ალბათ ცოტა ადამიანი მოიძებნება ჩვენს გარშემო, ვისაც ერთხელ მაინც არ მოусმენია ქართული საგალობლები და განსაკუთრებით არ შეყვარებია ისინი. ხო და ჩვენმა მუსიკალურმა საგანძურმა გერმანელი ბავშვების გულებამდეც მიაღწია და ქართულ ხელოვანებთან ერთად ისინიც აამღერა. გერმანიის ქალაქ ჰალეს ბავშვთა და გოგონათა გუნდი სულ რამდენიმე დღით ესტუმრა თბილისს, რადგან ეს უნიკალური საგალობლები, როგორებიცაა შენ ხარ ვენახი, ჩემო ციცინათელა, ქართველი მსმენელისთვის შეესრულებინა. ელენე მირიანაშვილი ესწრებოდა გუნდის რეპეტიციას დილიდან და მეტ საინტერესო ამბავს მისგან გავიგებ სწორედ ახლა. დაკარგია. ელენე. აი, შეხედე შემოვიდა. გაჯობია მის მსმენელს დილიდან. შუდობისა საქართველო. გილამ შუდობისა ელენე. ალბათ არაერთხელ მოგისმენიათ, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ამ საგალობელს ქართველებთან ერთად ახლა უკვე გერმანელი ბავშვები შეასრულებენ. ეს ახალგაზრდები ახლა სწორედ ჩემს ზურგს უკან იმყოფებიან და ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომ ისინი უფრო ახლოს გავიცნოთ, ისინი და მათი ქართველი ხელმძღვანელი ანა გორგაძე, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფება. გილამ შუდობისა ანა, პირველ რიგში მაინტერესებს, თუ საიდან გაგიჩნდათ იდეა და სურვილი იმისა, რომ გერმანიაში იქაური ბავშვებისთვის გესწავლებინათ ქართული საგალობლები და საერთოდ როგორ აღმოჩნდით მათ მუსიკალურ ოჯახში? მოგესალმებით. მე უკვე 7 წელია რაც ვიმყოფები გერმანიაში. დაახლოებით 5 წელი სწავლობდი იქ და შესაბამისად ვცდილობდი, რომ მაქსიმალურად შემესწავლებინა და გამეცნო გერმანელი ერისთვის ქართული ხალხური სიმღერა, რომ ჩვენი ტრადიციები გვაქვს, ჩვენი ხალხური სიმღერები და თავიდან მე უკვე მეორე წელი იყო, როდესაც დავიწყე, ასე ვთქვათ, მუშაობა სიმღერის სკოლაში, სადაც უკვე 5 წელია ვარ და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ბევრი ხალხური სიმღერა და ასევე ქალაქური სიმღერები ვამღერო გერმანელ სმენელს. ძალიან კარგი ინიციატივაა და კი ბატონო, ძალიან კარგი ინიციატივაა და მადლობა პირველ რიგში ამისათვის. მაინტერესებს იქაური მსმენელისთვის რამდენად ხშირად ასრულებთ ხოლმე ქართულ მუსიკალურ ნაწარმოებებს და მათი ემოცია როგორია ხოლმე, რას გრძნობთ მათგან? წინა წელს მაგალითად ბიჭუნათა გუნდი იყო ჩვენთან ჩამოსული და ერთობლივად შევასრულეთ ლაიფციგის და ჰალეს ტაძრებში სიმღერა, ხალხური სიმღერები, ასევე შენ ხარ ვენახი, რაც ახლა შეგისრულეთ და საკმაოდ ბევრი დამსწრე საზოგადოება ყავდა და ძალიან მოხიბლულები იყვნენ ქართული ხალხური, მიუხედავად იმისა, რომ არ ესმით ჩვენი ესე ვთქვათ ტექსტი და რაზე არის სიმღერა, ამ რაღაც უნიკალური ხმოვანებით გრძნობენ, რამდენად დიდი სული და გულია ჩადებული ამ სიმღერებში. უღრმესი მადლობა ანა და მაყურებელს ალბათ უთუო დაინტერესებს თავად შემსრულებლის ემოცია, როგორი არის, როდესაც ქართულ სიმღერას ასრულებს. მე სწორედ ახლა ერთ-ერთ მათგანთან გადავინაცვლებ. გილამ შიდობისა, გამარჯობა. მაინტერესებს, ხომ არ გაგიჭირდა ქართული სიმღერის დასწავლა, შესრულება და ზოგადად რით განსხვავდება ტექნიკური თვალსაზრისით ის გერმანულისგან? Also zuallererst, es ist wirklich sehr schön, dass wir erstmal hier sind. Und georgische Lieder sind wirklich was ganz Besonderes für uns alle. Es ist wirklich eine Herausforderung. აღნიშნა, რომ განსაკუთრებულად ოჯახური ჟღერადობა აქვს ამ სიმღერებს, ძალიან გულში ჩამწტომი და ძალიან დიდ სიამოვნებას იღებენ ამ სიმღერების შესრულებით. უღრმესი მადლობა თქვენ და ბავშვებს, რა თქმა უნდა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად იყავით, გიტოვებთ სიმღერას გერმანელი ბავშვების შესრულებით, მე კი დაგემშვიდობებით და კარგ დღეს გისურვებთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.
დაგვათფეს და დაგვათკბეს დილიდან. აი ასე, რაჯობია ასე დილიდან დაგვათფეს.